ხსენია. უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძეს ვიად გამსახურდიას მკვლელობასთან დაკავშირებით ირინა სარიშვილის დაკითხვას მოითხოვს. აღნიშნული მოთხოვნით მჟავანაძემ საქართველოს მთავარ პროკურატურაში წერილი შეიტანა. უწყებაში საქმეზე გამოძიება განზრახ მკვლელობის მოხლით მიმდინარეობს. მჟავანაძემ პროკურატურას სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო მიაწოდა, რომელიც 1993 წლითაა დათარიღებული. მჟავანაძის მტკიცებით ჩანაწერში მაშინდელი ვიცე-პრემიერი ირინა სარიშვილი იმ დეტალებზე საუბრობს, რომელსაც გამსახურდიას მკვლელობასთან აქვს კავშირი. ვიდეოში სარიშვილი აცხადებს, რომ გამსახურდია საქართველოდან არ უნდა გავიდეს და იგი ქვეყანაში სახეცვლილი ფორმით უნდა დარჩეს. ამ ჩანაწერიდან გამომდინარე უფლებადამცველი მიიჩნევს, რომ ირინა სარიშვილი შესაძლოა მკვლელობასთან დაკავშირებული რაიმე ტიპის ინფორმაცია გააჩნდეს, რაც გამოძიებას დაეხმარება. ეს ვიდეო მასალა ასაბუთებს იმას, რომ პრეზიდენტის ლიკვიდაციაზე იყო საუბარი. იმიტომ რომ ვიცე-პრემიერი საუბრობს, რომ ცოცხალი არ გაუშვათ ეს ადამიანი. ეხლა ვფიქრობ, რომ ამ საკითხზე ჩემი მიმართვაც არ არის საჭირო, წესით ისედაც უნდა იკითხოს ეს ადამიანი, მაგრამ ჩვენ მივმართავთ პროკურატურას, რომ აუცილებლად უნდა იქნას დაკითხული ამ განცხადებაზე და უშუალოდ იმაზეც, თუ რა ინფორმაციას ფლობდა ეს ადამიანი უშუალოდ იმ ოპერაციის შესახებ, რომელიც მაშინ წარმოებდა ზვიად გამსახურდიას მიმართ. ადვოკატი დიანა გვიშიანი მთავარ პროკურატურას მოუწოდებს წალკაში 2016 წლის 30 ივლისს მომხდარი საქმე ადგილობრივი პროკურატურისგან გადმოიბაროს. როგორც ადვოკატი ამბობს, დამნაშავეების დაკავება მიზანმიმართულად არ ხდება, რადგან ადგილობრივი საგამოძიებო უწყება